¿Qué se me cobró? Antes. გამარჯობა მეგობრებო, თქვენ უყურებთ BB8-ს. ახლა არის დირა არის. ვიცი ტაისონ, აჰა, გადაგი. მოკლედ მე და ტაისონი ვართ წყეში წამოსულები. თან მაქვს საკვები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა ისეთი სეზონია, წყეში ფიზიკურად ვერაფერს ვერ მოიპოვებ. Ну, რა თქმა უნდა, თუ სოკო ვიპოვე, უკვე საკვების მოპოვებაზე გადავალ და ჩემ საკვებს შეიძლება მივივიწყო და სოკოზე გადავიდე, ანუ მოპოვებულ საკვებზე რა. მაქვს წყალი. ტაისონისთვისაც მაქვს წყალი. თავშესაფარს იცით როგორ ვაკეთებ? Არც კარვის გაშლას ვაპირებ, არც თავშესაფრის თენა დაშენებას. ვაპირებ, რომ ეს ორი რაღაც ერთმანეთში გავაერთიანონ და რა ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იქნება. აი ჩემი კარვის რაღაც ნაწილი და თავშესაფრის აი ბუნებრივი ხე და რაღაც ამბები გავაერთიანონ ერთმანეთში. აქ დავრჩები 24 საათი და არ გამოტოვოთ არც ერთი წამი, იმიტომ რომ აი ძალიან მაგარი რაღაც გელოდება წინ. Antoisa antqeshi binadroben turebits glebits ravi upro uaresi ramis tu ikneba nakhot mara turebi da mglebi ro arian ego echoli itsodit ese igi videos daqebamde ar dagavitsit arxis gamoqera ai magra chaujekit da artserti tsami ar gamotovat zan saintereso da seriozuli video gelodebat აი ეს შენი ერია. აი გადავჭრიდა, მე რე ამოიყრის ისევ. კარავის პრინციპი ძალიან მარტივია და ბუნებაში თუ იქნები და უბრალოდ ტენტი გექნებათ, აი კარავი არ გექნებათ, ან თუნდაც პარკი ხომეთ გძელი. შეგიძლიათ ასე გააკეთოთ. Майнц ესენი დაუმატო. ყოველი შემთხვევისთვის გამაგრება. მეგობრებო, აი, არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ, მაგრამ ჩემთვის როგორც გითხარით, აი, გადარჩენის ვიდეოს ვიღებ მეთქი. როდესაც საქმე გადარჩენის ვიდეოზე მიდგება, მარტო სულ სხვა მუღამი მაქვს რა. ეხა მე და ტაისონი რო ვართ, ვერავინ რო ვერ დამიცავს, ეხა აგ რო რამე მოხდეს ტაისონის გარდა და საკუთარი თავის გარდა და რა თქმა უნდა ღმერთის გარდა და აი დამლაპარაკებელიც რო არავინ ყავს, ხოლო ჩემი ძლა ველაპარაკო ღმერთს და ტაისონს, ანუ ხო ხტებით რა მარტო რო ვარ. ამას ჩემთვის უფრო სხვა მუღამი აქვს. თითქოს აი, უფრო მეტ გამოცდილებას ვიღებ და გადარჩენის თემაშიც უფრო მაგრად ვითარდები. ეს ის და საფენა. ვაზელინის ბურთულებს გამოვიყენებ. მე რე თუ გენდოვებათ და კომენტარით და ამის გაკეთებას გასწავლით. შორტს გადავიღებ ახლა დიდ ვიდეოში არა საჭირო. აკიდოს.
ხის კედელი აღარავა შენი, მე მაგას გაჩვენებთ, ჩემ მეგობარსაც უდევს ვიდეო. ხოდა თუ დაგაინტერესებთ იმის ვიდეოსაც დაგინიყავთ, როგორ კეთდება ხის კედელი. მაგარი რაღაცა. ანტეშ. ცივლაშქრობებზე ტემპერატურას მატებს. წამოღებული მაქვს საჭმელი რაც მაქვს, წამოღებული მაღაზიც მე ვისაუბროთ. ლიდერფუდის რაღაცები მაქვს წამოღებული, ზანგემილი რაღაც. საჭმელები აგერ ჩემი ხის ფიცარი აქ მოამზადებ, კოცონზე შევწავ მე. პური მაქვს, წყალიც მაქვს. თუ ძალიან ბევრი წყალი არ მაქვს ყოველ შემთხვევაში. იმდენი არის რომ მე და ტაისონს გვეტყოს. მოდი ამით დავიწყებ დღევანდელ დღეს. დღეს დავიწყებ რა უკვე საღამო მოვიდა და არ მიჭამია საჭმელი. ეს არის ივერია სპეცი მოხარშუშებული სოსისი. კოცონზე ძალიან გემრიელი იქნება თან მაქვს წამოღებული ისევ ლიდერფუდის მდოგვით და აჯიკაც. ორივეს შევჭამ, ორივე ძალიან მიყვარს. ეს კოცონზე იქნება ძალიან კარგი. ესე იგი ცეცხლისალზე რამდენჯერმე უბრალოდ, რამდენიმე წუთით უბრალოდ დავატრიალებ. ძალიან გემრიელი გამოვა. სანამ ხელი დამეწვება. ძალიან მაგრად მომშივდა. აუ ძალიან მაგარი არის. უგემრიელესია. ეს იყო ლიდერფუდის მოხარშუშებული ლეწერა და კოცონზეც თავისი არომატი მისცა და ძალიან მაგარი გამოვიდა. თარაჭორი ღვინო მაქვს ტრადიციულად სუფთა ხვანჭკარა. მე ხო მეც არაფერს ვავი, ესეც მხოლოდ ერთი ჭიქა. დაჟე სავსე არ მაქვს, ნახევარი მაქვს დასხმული. ლიდერფუდი არის არხის სპონსორი. როგორც გითხარით და ან თავიდან ისე გავიმეორებ, როგორც გეუბნებით ხოლმე, რომ არაზუსტ არ ვასპონსორებ იმას, რაც არ მომწონს და რაც მართლა კარგი არ არის. მოკლედ, ღამე რაც თავარი არ შემცივდება საერთოდ, აი ცხელა რა. ესეც იმიტომაც ვიარო, მე თქვი წელი ისევ არ გამიცივდეს და არ ამტკივდეს, იმიტომ რომ ბოლომდე არ გამოკეთებული ვარ. საჭმელი მაქვს, წყალი გვაქვს მე და ტაისონს და რავი ეგ არის. ესე რო იქცევა ტაისონი, ესე იგი რაღაცის სუნი აქ აღებული რა. აი იქით შორს მიდის თეთრი როა, ხა მაინც ხედავ სიბნელეშიც. ცეცხლი ცოტა ანათებს აქაურობას. ესე იგი რაღაცის სუნი აქ აღებული, აი. ყნოსავ სუმიწას და ტაისონ, რა მიიპოვე? ჰა? იქით არ წახვიდე, ტურები რო იყვნენ. არ წახვიდე არა, კარგო ბიჭო. აქ იყავი. იქი დაბუდიოლობს და იმედი არ არის. როის მინდა რა, შეშა. თორე ის არ მეყოფა. და გამომელევა. ჯერჯერობით სიმშვიდია ტყეში, არაფერი არ ნახეთ როგორ ბნელა ანდრის გარეშე. რაო ტაისონ, რაო. მოკლედ, ხმა იყო მომენტში იქიდან რა. რაღაც ხოველის იყო თითქოს, არ ვიცი. ყეფა ყმუილის თემა იყო რა რაღაც. აზზე არა ვარ. მაგრამ ეგ არ მაინტერესებს, ხა მე დიდად შეშას შევაგროვებ. ოხ, ეს. ესე ნელ-ნელა გავზიდო. ტყიდან შეშას და კოცონს დავამატე. ორი რა ის გამაკრა.
ესე იგი კაროში ორ შემოსული შეგნი შენი ერთი ადგილია ფეხსაც გაშლი და ჯე უკან ზემოთ უფრო დიდი ადგილი მაქვს ერთი ბალიში არ მაქვს რა ტაისონ აი კიდე მოდი ჩემთან ტაისონ რო ტაისონ რო გესმით გესმით მეგობრებო აი ვარ ახმა მქონია გაჩუნდნენ ტაისონ ჩ იყეფე იყეფე კიდე მიდი კიდე მაგარი ხარ ესე იგი ტაისონმა მოაგვარა გაჩუმდნენ ტურები რა მეც რო დავიღე ალე ეგრევე გაჩუმდნენ და გამიკვირდა იმიტომ რომ ტაისონ გაანები სტატუს თავი მანამდე არ ქონია ჩემ ყვირილზე რეაქცია რა ერთხელ ვიყვირე ტიპები ისევ აგზერებდნენ და ეხა გაჩერდნენ ეგრევე ნახოთ ისევ თუ დაიწყეს ეხა დავწვევით მე და ტაისონი ცოტას წაუძინებ რა ან უბრალოდ დავისვენებ კოცონი მინთია კიდე დავაყრე შეშას და ეგ არის რაო ტაისონ რაო რამდენი რაღაცა გიკვირი ხოლმე დილას დაგვარცხნი როგორც გაიგე ტურების ხმა იყო ძალიან სერიოზული არ წახვიდი ერთად ეხა რაც ხმა გაიგო და უკვე მიხვდა რა ძლივს ვაჩერებ იქით ისე წავიდა საძებნელად და რო ვეძახი ტაისონ როგორც ძალიან დამჯერი ბიჭი მოდის რაო ტაისონ აღარ არიან ტურები წავიდნენ აი ესე დგას და მიყურებს რომ იმედი აქვს რაღაცას გადავუკდებ ახლაც კი თამაში უნდა ეხა არის სადღაც 11 საათი რა და კოცონიც უკვე ჩამქრალა აგრილდა და წვიმა დაიწყო გვიანია მაგრამ შვენიერი ჭამის დრო არის რა მომშვიდა ნუ ეხა ეს მაგ წამოღებული ჩანთაში მქონდა ლუცარსო მარა ამ დროს შვენიერი იქნება ამის ჭამა შვენიერი კი არა ძალიან მაგარი პატარაა და გემრიელი ძალიან გემრიელი გამოდგა ეს მარა პირველი მირჩევნია კოცონზე იმას სუსხო გემოქონდა იმა მოინათა წყეში დავბოდიალობდა ნახეთ საუბრობდით ხუნელასან მინდრის თაგვის სოროებია მეგობრებო ესე იგი გავიღვიძეთ ვინა ტაისონმა შიგნი არ არის სველი მარა წუხელ ძალიან მაგრა წვიმდა რა ეგ მომენტები ხა ზოგი მომენტი არ ვიცი თუ გადაღებული მაქვს არ მახსოვს თუ იქნება ჩავსო ეხა უნდა დავანთო კოცონი თორე ციო ასე თუ ისე ციო შეაგროებ შეშას და დავაყრე ისე წაიკიდება რაღაც გადარჩა მაინც თორე მაინც ისე იწვიმა სულ დაასვერა წუხე ესე იგი ტყეში ვიპოვე 100 კილი ამის ჩაი ზოგადად ძალიან კარგია გემრიელიც არის და სასარგებლოც აი ტყის ნაპირში საკმაოდ შორს ვარ ხა ჩემი კარვისგან მაგრამ შვენიერი ასკირი დავკრიფე ახლა მას ჩაით გავაკეთებ და ძალიან მაგარი იქნება
ესე იგი ჩავყაროთ ახლა ადუღებულ წარში. Heri yoks. Çota xan davelodot da egari. Çay şegridde da gavsinjo. Magari gemrielia. Ну ткбели ро гавакете, албат магито, мара твитон эсис кай ари. Амас тавлев да мере шевчам сачмис, рамис моимзедеб. Цвели нацнови момадка. Гауш. Э, мандар шехвити. Эха картофелис да хахвис момзадебис дроа. Айсони миқепс ро рагацна гадаугда, даухата. Айсон, ум картофельс арчамен заглеби да ра гинда. А, окей, каргад ари. Албат айсон гасинже. Ძალიან გემრიელია. ანუ არ გამისინჯოს შორი და მომბო. კარტოფილი შიგნიდანაც კარგია. და ხახვიც. აი ძალიან გემრიელია. ისეთ ყიანია ტაისონი, ხა კარტოფილი ხო მივეცი? გარედან ხო დაბრაწული, მაგის შემოცრა იცი ის. შიგნიდან ჭამს. აი, ჩემი აზრით ეს ვიდეო გამოვიდა ძალიან მაგარი. გადარჩენაც ხო ნამდვილად არის. ა მარტო დარჩენა ხო აი საოცრება იყო ღამით ტაისონთან ერთად. ცალკე კარავი ესეც, რომელიც კარავიცაა და თან ხელოვნო ისე გაკეთებულია, ტყეში დამზადებული. ბოლო-ბოლო უყურეთ. დაცული არ ხარ და რო რამე იყოს ეხა ცხოველი. ძალიან მარტივად შეუძლია, რა უნდა. წინა მხარე ღია. და მოკლედ ძალიან სერიოზული იყო და თუ მოგეწონებათ და რაც თავარია თქვენგან აქტიურობას თუ დავინახავთ, ეს არაფერია ჩათვალე იმასთან, რასაც მე გავაკეთებ რა. ვითომეტეს ეხა ამიდები გაუარესდება, სიცივეები წამოა, მე ყინვები, თოვლი და აი ამაზე ვეროდ მაგარ რაღაცებს გავაკეთებ ტყეში დარჩენის და მთელი ამბები. 24 საათიანები, 48 საათიანები, სამდღიანები. ძალიან თავისუფლად შემიძლია ბოლო-ბოლო, ყველაზე მეტად ეგ მიყვარს. და ბოლო რაც ქონდა წამოღებული, ესეც ლიდერფუდის მოხარშუ შებოლილი შაშხი რა. გიჟდები ამაზე. ცოტას მოვიჭრი. და შევჭუა დღეც მესტუმრა. ეს გახოხული პური, ახეთ რა кайია. ძალიან გემრიელია. აი სანამ დაბოდიერობს წყეში. შორს არა ძირითადად კოლზე დადის ხოლმე. ისე რომ ხედავდე.
ძირფასე მეგობრებო, შუა დღე დაიწყო უკვე. ტაისონი იქით ტყისკენ არის, რაღაცას უყებს და აზი არა ვარ, მერე შევამოწმე. თუ რამე ისეთ იქნება, რა თქმა უნდა ვიდეოში ჩავსო. შეიძლება ან ზღარბი იყოს, ან ფაგვიან რამე. მოკლედ მეგობრებო, შუა დღე დაიწყო, 24 საათზე მეტიც დავრჩი. ძალიან მაგარი იყო, აი ჩემთვის ეს იყო საოცარი ლაშქრობა, კაი გამოცდილებების მიიღე და ასე შემდეგ. ღამით განსაკუთრებით მაგარი იყო და ტურებზეც მივიღე კიდე პატარა გამოცდილება და მემატა. ახლა კოცონს ჩავაქროფ, ყველაფერ ნივთებს ჩავალაგებ და გავეშურები სახლისაკენ. მაგრად მეგობრებო, მადლობა ყველას რომ მიყურებდით. არ დაგავიწყდეთ თქვენი აზრის დაკომენტარება და კიდევ დააკომენტარეთ, რისი ნახვა გსურთ შემდეგ ვიდეოებში. ვეცდები ყველაფერი გავითვალისწინოთ, თქვენგან იდეებს რომ მივიღებ ხოლმე, კარგი იდეები რაც იქნება ყოველთვის ვინახავ. სკრინაო და შენახული მაქვს ხოლმე, ამიტომ არ გამომრჩება არასდროს. რავი, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწეაც და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აბა, მაგრად.